ეხლა ახალი ტრენდი შეიქმნა. მიდიან არჩევნების დღეს სადღაც ვიღაცას დაინახავენ ეზოში და რატო დგახართ არჩევნებზე ზეგავლენას ახდენთ. ესე იგი, მახსოვს ადრე იყო საბჭოთა კავშირის დროს პერიოდი, როდესაც ქუჩაში არ შეიძლებოდა დგომა, სამსახურში რატო არ იყავიო, რაღაცა იყო ესეთ პერიოდიც. სააკაშვილის პერიოდის დროს იყო, რა ვიცი, მე ყველას ხრიტავდნენ და ხოცავდნენ პადიესდებთან. ალბათ აი ამის დაბრუნება უნდა, თორე აი როგორ შეიძლება ადამიანთან მიხვიდე თავისი სახლის წინ დგომთან და ეუბნებოდე, რომ შენ არჩევნების შედეგებზე ახდენ ზეგავლენას. აი ამ სიუჟეტების, აი ამ ვიდეო რგოლების გასვლის შემდეგ, ნუ თუ არ ცხვენიათ ამ ადამიანებს, რომ მერე საერთოდ რაღაცა მოწოდებაზე და საერთოდ ჟურნალისტიკაზე როდესაც საუბრობენ. არ ცხვენია? სახელი და გვარი. ცხვენია თუ არ ცხვენია? გეკითხები, რას მეკაჩავები, გოგო, არ ცხვენია მე? სახელი და გვარი თქვენი, არ ცხვენია, ჩემს პროფესიულ მოვალეობას. რა, ძიო იტყუები პროფესიული მოვალეობა. არ იტყუები, არ იტყუები. სახელი და გვარი მიხარ. არ იტყუები მე. სახელი და გვარი მიხარ. აფერის ტიხა, წადი დაიარე, წადი დაიარე. სახელი და დაიარე, რა, წადი, რა გიძა. რა ლამაზი თვალები და შენ ვარდებულად არ თუ პასუხად ვარდებულად არ მარტო ჟურნალისტი მე ვიტრო იწუები აგერ გისმე და მოთხრი ამას გადიე ხელი ჯერ ხელი შემე ხეხ კანო შენ ვაგუთ მე ვარ ხო აბა რა არის ხელს მე ვიწუები მე ვიწუები ად გაიარე გაიარე მიდი შიდა გაიარე მოგე მოხოს მუხიანი მოხოს მუხიანი ძალიან კაი ბერ ვიწყური აგერ გვერდი პადიში მიბძანდი რა მოკლედ ესეთი ვითარება არის ეს გაჩვენებთ მიმდებარე პერიმეტრზე კიდევ რა ხდება იმიტომ რომ აქ არაერთი ადამიანი არის მობილიზებული უბრალოდ ჩვენ ხა შევეცდებით რომ სხვებისგანაც მივიღოთ ინფორმაცია შეგიძლიათ გითხრათ თქვენი სახელი და გვარი შეურაცხყოფას ნუგვაყენებთ შეგიძლიათ გითხრათ ამომრჩევლების ნებაზე ახდენთ გავლენას ბატონო და გითხარით რატომ არ რამდენი წლის ახარო აქვს რა მნიშვნელობა აქვს ჩემს სახელს იმიტომ რომ ტვინი არ აგაკ წადი გეუნები ჩემ უბანში დგევა რატომ არ გოთ კანოს რატომ არ ანო შენ არ ვიცი რომელ კანონს აძლევს რომელ კანონს რა უფლება არ აქვს ის ტერიტორიაზე რომ იცი რომელ კორპუსი გადავიტანო შენ ვაფშე არეული ხო არ ახალ გადა არ ვარ არეული აბა რა ხარ აქ რატო გეხარ რომ მეუბნები ის ტერიტორიაზე და ესაუბრებით ამ მომისმინე რომლებიც გამა ხული დედა შევეცი მე ნუ იგინები ჩაურად ყაფას მაყენებ და საპატრულო პოლიციას გამოვიძახე განსაკუთრებულად აგრესიულები არიან რა თქმა უნდა ჟურნალისტების მიმართ მოკლედ არაერთი ფოტო არის გავრცელებული 172 სკორიდან გვაყენებენ სიტყვიერ შეურა